Christe erst gang dreti. Sic dilitas, sic dilisa, tam cum remidas aplave vicinata. Sorebis mim lice belli. Bedni ereba mitran meze. სიზმრების ცავარ და უსაბამო, სტუმრის გულიან მოსა ფერეთის, ვარ ყოფავარ სოფლის საამო, ის ქალაქი ვარ ქარის მცნობელი, გულით ბაგრატის გუმბათის ხელა, ძდემო იმერეთ, დინჯად მომსვლელი, ზრდილობი ანი ვარ საპოვნელა, მე მთების სხვა ვარ, თეთრად გაშლილი, სვანური ზარის ცრემლში ნაჟური, უშპის კალთა ვარ მეცხრა დაშლილი და აკაფებურ ელნგურს ნაცური დარეალს მჯდომი ქირიკაშვილის შეცოდებული ჯიხვი ვარ ნორჩი გერგეტის მზე ვარ ყინურა დაშლილი და განძის გადამომალავი ომში ჭუხში ხევსურთან შემთხვეული შავში მისული ნისლის უბე ვარ დინჯი თუშის და ფიცხი მთიულის ქვაში დამდგარ ფიქრის უბე ვარ გუბევარ ქართულის სულის გერვარე რაშის შმაგი ამაყი და მორცხვი მთავარ ჭორხის თავშიც და ბურჯის კარშიც ჩაუქრობელი ქრისტეს ნატრავარ უპრა და ჭირად მოსპოვებული ვერ მოწამლული ხულო ელი ვარ განდაგან თრევას არ გვებული შენი ერთგული აჭარ ელი ვარ ბედნი ერება მითხრა თუ მეძე ალექსანდროს მოსწევ გვიან რაც კი რაჭველმა სწრაფად ვაკეთებ იმას ნამდვილი ხვანჭკარა ქვია ჭალიშის ოთხთავთან შეწირული სანთერ ბერების სარგან აგონი ჯულის ხვერბლი ვარ თავგან წირული სიდარ ბაისლე ვარ ბარაკონის ტავს რემლი ვარ ბანად ჩცენილი სახლის დაცვა ვარ ლომგურ ფხოველის კლარჯეთის ხმა ვარ ვერ მოწუდენილი გალავნებამდე შვეტი ცხოველის მამა გრიგოლის შეწყნარებული ფარაუნდები ხანცთი შვილი ვარ ფარავანი ვარ ნინოს ხლებული იორთან ზედგინიძის ძილი ვარ თუ არ დაგხალე აფხაზეთი ვარ სურნელი სოჭის მთუთქავს მაციებს მე ყოველ ღამე კვლავიქ შევდივარ სანაუფალი არ მაპატიებს ქართულის ზერელედ მივიწყება სტუმარ ქალების მალულა დევნას შევდი დრისათვის გაფა ციცებას მიწას მოწყვეტას საფლი დულხენას სანამოძრაების შვილი მამასთან თავჩა ქინდრული წრემლით არ მივა სამოსელს პირველს მამა ჩამაცვამს და ცხარული გული წამივა სანამ ერეოში წმინდა გიორგის არ მივენდები მწირველ დელივით და არ ვიტირებ რაც არ ვიცოდი სულ ვიჭვინ ვიჩო ბელივით მაშინ დასწრება აბერის წრემლა ჩამა ჩამოში დაბა ბრწყინვალე აღარ ვიქნები კერპების მძევლად აღარ შემართვენ ჩემი სიღრმე ბედნიერება მითხრა სადმეძე ზე დასავლეთში როდისასულა ზე დასავლეთში როდისასულა რებს აგროებ დარდობ საგნებზე და ვეღარ იცი იდგე კაცურა სადმე სულახლოს აქვარ ძიასთან სარგის მოგველის ნაკამარალზე ტრის გაოგნებულ ელეგიასთან მის ოღალატე ცოლის დანკალზე ქორებ ხედვიდე ხელვარე ზეგანს ლურჯ ბალახიან ჯავახეთისა მესხთა სამკვიდროს აბერის წყებაში
კუმურდოს ლოდინს ღვენთა კვეთისა, ნა თაბაგარ, ნა მოხალატარ, ოდენს ხალს ტყიან განოლიდე გორებს, დაუ დევარი ფიქრის კვალდაკვალ, მიადგებოდნენ ოპარულ ლორეს, ბედნიერება მითხრა სადმეძე, ზე, რა ვიცი, კახში ინგილოს რა ესვერება, თუ გეშორება ზუყვეთ მანისი და მარნეული არ გეშენებად, აგ ნაგოსნარა ქალაქ ზიხარ, ისე მოკვდები გარეთ არ გახვალ, ის ვიზღა ცხოვრობს საერთოდ ვინხარ, შენ ძმაო ქართველ სულ აღარ გავხარ, რას ადღეგრძელებ, რაებს იხსენებ, ვის რა დარგია, დარგია სად რა მოქსვლია, დასტურები ისტორიას იხსენებ, ხალიბებს ჭანებს კავადოკიას, არაფერს არ ქმნი, იდღა შოულობ მაგ საგროვებელს და არა სარჩოს, მოფხანვის მაგვარ შვებას პოულობ, როცა იყიდი და აღარც გახსოვს რითვის იყიდე, ის გეშინოდა, როცა მოხვაჭის გზაზე დგებოდი, ის მიგაძინეს და რა გინდოდა, როცა ნამუსთან დაბრუნდებოდი, ბედნიერება მითხრა არ ვიცი, არ მეძებ, თორემ სამშობლოს ცვარიან მგერას, ია ვარქნილი გულის ნადებზე, მიმყოფინებდი მალამოდეც გერას, მელე ქსეობის ამპარ ტავნებას, ნუმარე ტურეტილს ხიანში გავსლიდი, დამანებებდი დევნას თავნებას და შენთან მოსვლას თვითონ მაცლიდი, ნახდი თბილისის საღამოებად, არ დანაბიჯებ ხატების გრილში, ვიწრო ქუჩების ჭაი ზოებად, ნატანჯი ხალხის დაღლილ ხიმილში, დაბრუნდებოდი მშობლების სახლში, რაც ღმერთმა მოგცა იმი ძლიერი, დათმენი სიბძნეს ჩახედი თვალში, ოი ცოდი როგორც ივერი, ჩაგიხუდებდი, რაც წლები დამრჩა, ჩემ სამკვიდროში კვლავ იქნებოდი და შენნაირი გარე ვინ დამრჩა, აწი იმაზე დავფიქრდებოდი, წარდგომი ჟამი დამშვიდებულზე, ბოს არ ხმობად დამიდგებოდა, ნახ სარევზე აწი შენს გულზე, ძებნა და შფოთი არ იქნებოდა, ამიტომ ნურსა გესმის უმეძებ, ასახლეს ყაყაში ნახე და შხარულის იმედის სიოდ გამომიძახე. არის ჩვენი სიცოცხლე ჩიტი.